როგორ აისახება სოლიდარობის კვლევაში ჩართვა საქართველოში COVID-19-ით ინფიცირებულთა მკურნალობის პროცესზე და რას ნიშნავს ამ ტიპის კვლევებში მონაწილეობა ჩვენი ქვეყნისთვის? ახლა ჩვენ შეკითხვებს უპასუხებს თენგის ცერცვაძე, COVID-19-ის კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი და თბილისის ინფექციური კლინიკის დირექტორი. სწორედ პირადად ის იქნება ამ პროცესში მთავარი მკვლევარი. ბატონო თენგი, საღამო მშვიდობისა, მადლობა რომ გადაცემაში მონაწილეობთ. მოგესალმებით. ბატონო თენგის, თქვენ თქვით, რომ აი ამ მკვლევაში ჩართვა და მონაწილეობა გარკვეულწილად ნიშნავს დაავადებასთან ბრძოლის ავანგარდში ყოფნას. უფრო რომ განგვიმარტოთ, აი რას მისცემს ამ პროცესში მონაწილეობა ჩვენს ქვეყანას და რაზე მიუთითებს ეს? დიახ, ვადასტურებ, რომ ამ მკვლევაში მონაწილეობა ეს არის პროცესების ავანგარდში ყოფნა. საქმე იმაშია, რომ ნებისმიერი კვლევა ეს არის ძალიან საპასუხისმგებლო მაღალტექნოლოგიური პროცესი, როგორც წესი მას ანდობენ იმ ქვეყნებს და მკვლევართა იმ ჯგუფს, ვისაც მაღალი ნდობა აქვს სპეციალისტების წრეში და თავისთავად ის რომ არა რომელიმე კონკრეტული ერთი ქვეყნის ან ერთი უნივერსიტეტის კვლევამ შემოსთავაზა საქართველოს მონაწილეობა, არამედ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ, ფაქტობრივად ეს არის სადღეისოდ ყველაზე ფართომასშტაბიანი კვლევა, ეს თავისთავად სერიოზული და საპატიოა. ეხლა კონკრეტულად რას ნიშნავს? ეს ნიშნავს, რომ ჩვენი ქვეყნის პაციენტები შეუზღუდავად მიიღებენ იმ მედიკამენტებს, რომლებიც დღეისთვის მსოფლიო ექსპერტებმა შეარჩიეს როგორც ყველაზე უფრო მედისმომცემი და მათ შორის დღევანდელი ფავორიტი რემდესივირი, რომელსაც ამის გარეშე ალბათ კარგახანს კიდევ ვერ მიიღებენ ქვეყნები და გარდა ამისა, რომ მათ ეკდებათ ცდომა ამ მედიკამენტებზე, თითოეული ეს კვლევა უზრუნველყოფილი იქნება ძალიან მკაცრი პროტოკოლებით. თითოეულ პაციენტს ჩაუტარდება ყველა საჭირო უნიფიცირებული და მაღალტექნოლოგიური კვლევები, იქნება მჭიდრო მონიტორინგის ქვეშ, რაც უზრუნველყოფს მათ აბსოლუტურ უსაფრთხოებას. სხვანაირად რო ვთქვათ, ამ კვლევაში ჩართული პაციენტები მიიღებენ დღეისთვის ყველაზე უფრო იმედის მომცემ მედიკამენტებს მათი მკურნალობის ოპტიმალური რეჟიმის დაცვით. ბატონო თენგიზ, აი როგორ მოხდა საქართველოს ჩართვა? შეთავაზება მიიღო ქვეყანამ თუ ჩვენ გავაკეთეთ ამ შემთხვევაში განაცხადი ამ კვლევაში მონაწილეობაზე? არა, ჩვენ ქვეყანას განაცხადი ამაზე არ გაუკეთებია. ეს შეთავაზება მოვიდა ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ხელმძღვანელობისგან, ჩვენმა ქვეყანამ მხოლოდ თანხმობა განაცხადა. როგორც ვიცით, 4 პრეპარატი იქნება კვლევის საგანი, მათ შორის არის პლაქვენილი, რომელსაც მანამდეც იყენებდნენ საქართველოში მძიმე პაციენტებში, არის ასევე რემდესივერი. დანარჩენ 2 პრეპარატზეც რომ გითხრათ, რა მედიკამენტებია და მანამდე თუ იყენებდით საქართველოში მათ? მოგახსენებთ, დანარჩენი 2 პრეპარატი, ეს გახლავთ ლოპინავირ, რიტონავირი, ეს არის ცნობილი მედიკამენტი, რომელიც გამოიყენებოდა შიცის სამკურნალოდ. ჩვენ ქვეყანაში ეს მედიკამენტი გვაქვს, რამდენადაც ჩვენ წარმატებით ვკურნალობთ შიცით პაციენტებს და გამოვიყენეთ, მაგრამ რამოდენიმე პაციენტთან სულ, რადგან ჩვენ ესეთი ექსპერტული მოსაზრებით უპირატესობას პლაქვენილს ვანიჭებდით, მაგრამ ზოგიერთ შემთხვევაში, როცა პლაქვენილი წინააღმდეგ ნაჩვენები იყო, ან კიდევ რაიმე სხვა მოსაზრებით, რამოდენიმე პაციენტზე ლოპინავირი, რიტონავირი გამოყენებული გვაქვს. და მეოთხე მედიკამენტი, ეს არის იგივე ლოპინავირ, რიტონავირის კომბინაცია ინტერფერონ ბეტასთან. ეს უკანასკნელი საქართველოში არ გამოგვიყენებია და არც მოიპოვება ჩვენს ბაზარზე. ასე რომ ამ 4 მედიკამენტიდან 2 მედიკამენტი, ერთი რემდესივირი და მეორე ინტერფერონი ბეტა, ჩვენი პაციენტებისთვის პირველად გახდება ხელმისაწვდომი. ბატონო თენგიზ, აი პაციენტთა შერჩევა რა კრიტერიუმებით მოხდება? მხოლოდ მძიმე პაციენტები შეირჩევიან თუ საშუალო სიმძიმის პაციენტებიც და ასევე ნებაყოფლობითი იქნება ამ პროცესებში მონაწილეობა? პაციენტების შერჩევა მოხდება სპეციალური პროტოკოლის მიხედვით, რომლის დეტალური გარჩევა ახლა საინტერესო არ არის ტელემაყურებლებისთვის. ამ კვლევაში ჩაერთვებიან არა მხოლოდ
მაგრამ არამედ საშუალო სიმძიმის პაციენტებით, ანუ ყველა ვისაც აი ესეთი სპეციფიკური მკურნალობა ჭირდება. ხელმისაწვდომი იქნება ყველასთვის, ოღონდ არჩევანი რა თქმა უნდა იქნება ნებაყოფლობითი. მხოლოდ ის პაციენტები მიიღებენ მონაწილეობას, რომლებიც გამოთქვამენ სურვილს, რომ ამ კვლევაში მიიღონ მონაწილეობა. აი თვითონ კვლევის პროცესით საინტერესო იქნება რა მექანიზმი და მეთოდი წარიმართება, ანუ მოხდება თითოეული პრეპარატით მიღწეული შედეგის ერთმანეთთან შედარება? დიახ, მაგრამ ეს შედარება ოფიციალურად, რა თქმა უნდა, ჩვენც გავაკეთებთ, ჩვენთვის ახლა როგორ მოგვიწევს გული რომ არ გავაკეთოთ ეს შედარება, მაგრამ ოფიციალური შედარება და ოფიციალური ანალიზი გაკეთდება არა ჩვენს მიერ და არა რომელიმე კონკრეტული ქვეყნის მიერ, არამედ ცენტრში, ცენტრალური ოფისის მიერ, ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციაში, სადაც შეგროვდება მონაცემები ყველა ქვეყნისგან და ისინი სპეციალური მეთოდებით ამ მასალებს დაამუშავებენ და დადებენ დასკვნებს. როგორც ცნობილი არის, უკვე აღნიშნეთ, რომ პლაკვენილიც იქნება კვლევის ერთ-ერთი საგანი. აი ნიშნავს თუ არა, რომ ამ 4 პრეპარატ შორის მოხდა სწორედ ეს მედიკამენტიც, რომ მანამდე ცალკეული ჯგუფების მხრიდან საქართველოში სწორედ ამ პრეპარატის გამოყენების მიმართ გამოთქმული გარკვეული სკეპტიციზმი იყო თავის დროზე უსაფუძვლო და გადაჭარბებული. გადაჭარბებული ნამდვილად იყო და ამას როგორ გითხრათ, ცოტა არასამედიცინო მოტივები ჰქონდა, ხოლო უსაფუძვლო თლათ უსაფუძვლო შეიძლება არ იყო, იმიტომ რომ ყველა მედიკამენტს, რომელიც იცდება აი ამ COVID-19-ის საწინააღმდეგოდ, ყველას ყავს თავისი მომხრე და მოწინააღმდეგე, ყველას აქვს თავისი ძლიერი და სუსტი მხარეები და ჯერ ითქვა თქვენ გადაცემა დასაწყისში ითქვა რომ ჯერ აბსოლუტურად ეფექტური მედიკამენტი COVID-19-ის სამკურნალოდ არ არსებობს. ყველა მედიკამენტმა, მათ შორის დღეს ფავორიტად მიჩნეულმა რემდესივირმაც უჩვენა რიგ კვლევებში ძალიან კარგი შედეგი და დამაიდებელი შედეგი, მაგრამ ზოგიერთ კვლევებში სულაც არ უჩვენა ასეთი კარგი შედეგი. იგივე შეიძლება ითქვას პლაკვენილზეც. მან რიგ კვლევებში კარგი შედეგი უჩვენა, ხოლო ზოგიერთ კვლევებში ნაკლები ეფექტი უჩვენა და რა თქმა უნდა, ვისაც როგორ უნდა ისე გამოიყენა ეს ახლა ვიღაცამ თქვათ ნახა რომ ერთმა ან ორმა კვლევამ სკეპტიკური შედეგი დადო და მაინდა-მაინც იმ ერთი და ორი კვლევის ასე ვთქვათ შედეგი და გამოცდილება გაამახვილა ყურადღება ამაზე და ის გამოიყენა, მაგრამ ეს რომ ტენდენციური იყო, ამაზე მეტყველებს ის ფაქტი, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციამ, რომელსაც ცხადია ამაზე, ახლა მე მგონია არავინ არის ისეთი გულუწყვილო, რომ ვინმე ეჭვი შეეპაროს, რომ ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია არ ფლობდა რაღაც მონაცემებს პლაკვენილზე ან რემდესივირზე ან სხვა მედიკამენტებზე და რომელიმე ვთქვათ ქართველი ექსპერტი ფლობდა. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ფლობდა აბსოლუტურად სრულ ინფორმაციას ყველა მედიკამენტზე. იცოდა შესანიშნავად ყველა მედიკამენტის ძლიერი და სუსტი მხარეებიც და მაინც პლაკვენილი შეიყვანა რჩეულ 4-ში. ბატონო თენგიზ, აი დაახლოებით პერიოდი თუ არის უკვე გათვლილი, რა პერიოდი შეიძლება, რა დრო შეიძლება გაგრძელდეს აი ეს კვლევების პროცესი და როდიდან იქნება უკვე საქართველოს უკვე ოფიციალურად ჩართული, რა ფორმალური პროცედურებია დარჩენილი? ფორმალური პროცედურები არის ჩვეულებრივი ბიუროკრატია, ეს არის ეთიკური კომისიის დასკვნა, როგორც აღმოჩნდა ქვეყნის მთავარმა ეთიკურმა კომისიამ ეს დასკვნა უკვე გასცა სამინისტროში, მაგრამ ძალიან ესეთი სკრუპულოზურად ტარდება ეს კვლევა და მოითხოვეს არა მარტო ქვეყნის, არამედ თითოეული მონაწილე კლინიკის ეთიკური კომისიის დასკვნა, რაც ახლა კეთდება. კიდევ იქ რამოდენიმე სავალდებულო თანხლები დოკუმენტის შევსება აუცილებელი და სავარაუდოდ ახლა ზუსტად არ ვიცი, მაგრამ სავარაუდოდ ერთ-ორ კვირაში ეს კვლევა დაიწყება. რამდენხანს გაგრძელდება შეზღუდული არ არის. დაახლოებით თუ ვიცით, აი 100-მდე ქვეყანა იქნება ჩართული, მათ შორის თუ იქნებიან წამყვანი ქვეყნები, რამდენიმე მათგანის დასახელება თუ შეგიძლიათ? იცით, რამდენადაც ვიცი, ძალიან ბევრი წამყვანი ქვეყანა იქნება. ახლა კონკრეტულად მე მართალი გითხრა არ გადამიხედავს ისთვის, მაგრამ რამდენადაც ვიცი, ყველა წამყვანი ქვეყანა მსოფლიოში ჩართული. ბატონო თენგიზ, მუდმივად კეთდება განცხადებები, რომ ვაქცინაზე ადრე შეიძლება სწორედ სამკურნალო პრეპარატი გამოჩნდეს უკვე. აი ყველაზე ადრე რა პერიოდში ვარაუდობთ სწორედ აი ასეთი სამკურნალო მედიკამენტის, ეფექტური სამკურნალო მედიკამენტის გამოჩენას?
ძნელი სათქმელია, ისიც ძნელი სათქმელია ვაქცინა მოასწრებს თუ მედიკამენტი, ვინაიდან პრინციპში ორივე სჭირდება ხანგრძლივი გამოცდა. სავარაუდოდ შესაძლოა მაინც მედიკამენტმა მოასწროს ვაქცინას და მე ვარო ეს დამოკიდებულია როგორ წავა ეპიდემია, პანდემია. თუ პანდემია წავიდა ისეთი გზით და ისეთი მასშტაბებით როგორც ახლა მიდის, ანუ ზარდი ტენდენციით და ძალიან სერიოზული ზარალი და სერიოზული პრობლემები შეუქმნა მსოფლიოს, მაშინ ეს კვლევები დაჩქარდება, მობილიზებული იქნება უფრო დიდი ინტელექტუალური და ფინანსური რესურსი და შესაბამისად მედიკამენტიც და ვაქცინაც ან ორივე ერთად გამოჩნდება უფრო ადრე, ეს იქნება ჩემი ვარაუდით დაახლოებით შემოდგომაზე. მაგრამ თუ ეპიდემიაში, პანდემიის მიმდინარეობაში მოხერხდა სტაბილიზაცია ან მისი დაღმასვლით გაშვება, ან თვითონ ვირუსმა გამოავლინა სეზონურობა, როგორც ზოგიერთები ვარაუდობენ, რომ შეიძლება ასე მოხდეს და ეს პანდემია აღარ იქნა იცით ესეთი ძალიან სერიოზული პრობლემების შემქმნელი მსოფლიოსთვის, როგორც ის დღეს არის, მაშინ სავარაუდოდ კვლევა გაგრძელდება კვლავ ინტენსიურად, მაგრამ არა ისე ექსტრემალური მობილიზებით და მაშინ სავარაუდოდ ესეთი მედიკამენტის გამოჩენა შესაძლებელია 1 წლის პარალელში. ანუ მე დავასახელებდი 2 თარიღს. პანდემიის ესეთი მძიმე მსვლელობის შემთხვევაში ეს იქნება შემოდგომა, ხოლო პანდემიის შერბილების შემთხვევაში ან მისი საერთოდ დაღმავალი გზის წასვლის შემთხვევაში ეს იქნება 1 წელიწადში. ბატონო თენგიზ, აი ამ სოლიდარობის კვლევაში 4 პრეპარატი იქნება ჩართული და გამოკვლეული. თუ არის კიდევ რომელიმე ისეთი მედიკამენტი, რომელიც მძიმე პაციენტების მკურნალობის პროცესში არის გარკვეულწილად დამაიმედებელი? იცით, არის მედიკამენტები, რომელიც ზოგადად ყველა COVID ინფექციით ავადმყოფებისთვის, რა თქმა უნდა, მხედველობაში მყავს საშუალო სიმძიმის და მძიმე და კრიტიკულად მძიმე პაციენტები, თორე ახლა უსიმპტომოებს მკურნალობა არ სჭირდება. ყველა იმ პაციენტისთვის, ვისაც მკურნალობა სჭირდება, ძალიან ბევრი მედიკამენტი იცდება, მათგან მე ვიტყოდი, რომ 2 არის ყველაზე უფრო დამაიმედებელი. ერთი, აი თქვენს გადაცემაში გაიჟღერა ეგრეთ წოდებული ფავიპირავირი, ანუ ავიგანი, იაპონური მედიკამენტია, თუმცა დაახლოებით ისიც იგივე დღეშია, რაშიც პლაკვენილი და რემდესივირი, ის ზოგიერთ კვლევებში უჩვენებს მაღალ ეფექტს, ზოგიერთში არა და კიდევ ერთ-ერთი ყველაზე ახალი მედიკამენტი, კამოსტატი, რომელიც თავისი მოქმედების მექანიზმით ის ბლოკავს ვირუსის ცილის ეგრეთ წოდებული spike პროტეინის გახლეჩვას, ის არის პროტეინის ინჰიბიტორი და ფაქტიურად ბლოკავს ვირუსის შეჭრას უჯრედში და ითვლება, რომ შესაძლოა ეს მედიკამენტი ერთ-ერთი ყველაზე პერსპექტიული იქნეს რემდესივირზე უკეთესით. ეს ზოგადად ანტივირუსული მედიკამენტები, ხოლო კონკრეტულ ავადმყოფებში და კონკრეტული სინდრომის და გართულების დროს უკვე არის მედიკამენტები, რომელიც საკმაოდ მაღალ ეფექტურია, მაგალითად ტოცილიზუმაბი, ეს არის მონოკლონური ანტისხეულები ინტერლეიკინ 6-ის მიმართ, რომელიც ზოგადად ყველა კოვიდიანი ავადმყოფის სამკურნალოდ არ გამოიყენება, მაგრამ იმ კონკრეტული ავადმყოფებში, სადაც ადგილი აქვს ეგრეთ წოდებულ ციტოკინების შტორმს, რომელიც არის ამ დაავადების ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული გართულება, რომელიც იწვევს პაციენტების დამძიმებას და ხშირად ლეტალურ გამოსავალს, ასეთი ავადმყოფებისთვის ეს მედიკამენტი და მისი მსგავსი მედიკამენტები შექმნილია და ჩვენს კლინიკაში ერთ პაციენტთან ის ძალიან დიდი წარმატებით იქნა გამოყენებული, როდესაც პაციენტი ფაქტიურად განწირული იყო და მხოლოდ ამ მედიკამენტით მოხერხდა მისი გადარჩენა. ახლა შეიძლება თქვენ ვკითხოთ, რომ თუ ასეთი არსებობს, რატომ ის არ იხმარება და არ გამოიყენება ფართე მასშტაბით? იმიტომ რომ ეს არ არის ზოგადად ანტივირუსული, საერთოდ არ არის ანტივირუსული მედიკამენტი და ის კონკრეტული სინდრომის სამკურნალოდ არის. ანუ, როდესაც არის ციტოკინების და სხვა ანტიბადი მედიატორების ჭარბი რაოდენობით გამოთავისუფლება, მხოლოდ მაშინ არის ის ეფექტური და თან მას აქვს სერიოზული შეზღუდვები. ის უნდა იხმარო მკაცრად დანიშნულების სამებრ და არავითარ შემთხვევაში არ უნდა იხმარო
იმ შემთხვევაში, როდესაც არსებობს წინააღმდეგ ჩვენებები, მაგალითად თანხლები, ბაქტერიული ინფექციები, რამე თუ ასეთ შემთხვევაში მან შეიძლება დაამძიმოს პაციენტის მდგომარეობა და მძიმე გამოსავალიც მივიღოთ. ბატონთენგის მკურნალობის ტაქტიკასთან ერთად აუცილებლად მინდა კითხოთ ასევე იმ ინფორმაციაზე, რომელმაც შესაძლოა საერთოდ შეცვალოს კორონავირუსის გავრცელების თარიღები და ზოგადი სურათი, რომელიც ამ ეტაპისთვის გვაქვს. გულისხმობ საფრანგეთის ერთ-ერთ კლინიკაში ჩატარებულ კვლევას, რომლის მიხედვით რამდენიმე პაციენტს, რომლებსაც დეკემბრის ბოლოს ისინი პნევმონიის დიაგნოზით მკურნალობდნენ, აღმოჩნდნენ COVID-19-ით ინფიცირებულები. რამდენიმე ქვეყანამ უკვე დაიწყო ადრეული შემთხვევები, შესაძლო ადრეული შემთხვევების გადამოწმება. საქართველოშიც თუ გაქვთ ინფორმაცია, თუ იგეგმება ამ მხრივ რაიმე ნაბიჯების გადადგმა, ამ შესაძლო ადრეული შემთხვევების გამოკვლევა და შესაძლებელია თუ არა, რომ საქართველოც იყოს იმ ქვეყნების რიცხვში, სადაც COVID-19-მა იმაზე უფრო ადრე შეაღწია, ვიდრე ეს არის ოფიციალურად დადასტურებული. მაშინ, როდესაც საერთოდ მსოფლიომ არ იცოდა ამ ვირუსის არსებობა. კალოდონ თამსა სამწუხაროდ აი თქვენი ბოლო შეკითხვისას მენადობა გაუარესდა და შესაძლოა ყველა თქვენი სიტყვა სწორად ვერ გავიგე, მაგრამ დაახლოებით შინაარსი მგონია გავიგე და გიპასუხებთ. იცით, ჯერ ვერ გეტყვით, რომ მასიურად დაფიქსირდა შემთხვევები, როდესაც დადასტურდა, რომ ეს ინფექცია ადრეც იყო სადმე გავრცელებული. მე რამდენადაც ვიცი, ესეთი დადასტურებული, ნამდვილად დადასტურებული შემთხვევა ერთია მარტო საფრანგეთში და შეიძლება კიდევ რამოდენიმე შემთხვევა, როცა ეჭვია ამაზე და ისიც იყო დეკემბერში და არა ვთქვათ რამოდენიმე თვის წინ ან ერთი 2 წლის წინ. მე პირადად ნაკლებად სავარაუდოდ მეჩვენება, რომ ეს ეპიდემია სადმე გარდა ჩინეთისა, ჩინეთში სავსებით შესაძლებელია, რომ ის იყო დეკემბრამდეც და გარკვეული მოსაზრებებით, რათა პანიკა თავიდან აეცილებიათ და ასე ვთქვათ ტურისტული ნაკადი არ დაეშინებიათ, არ გამოურიცხავ, რომ ჩინეთმა დააგვიანა ამ ინფექციის გაჩენის განცხადება, ამას არ გამოურიცხავ და შესაძლებელია ეს ჩინეთში იყო რამოდენიმე თვით ადრე, მაგრამ ძალიან ეჭვმეპარება, რომ ის სხვა ქვეყნებში იყო და თან თუ იყო, იქნებოდა ერთეული შემთხვევები, იმიტომ რომ მას შემდეგ, რატო რამადლებს ამის თქვის საფუძველს, მას შემდეგ, რაც ჩინეთმა განაცხადა ხმამაღლა, რომ ეს არის ახალი ეპიდემია და ეს არის ძალიან გადამდები, მას შემდეგაც გაიხსენეთ დიდი ხნის მანძილზე, თითქმის 1 თვის მანძილზე, სხვა ქვეყნებში ფიქსირდებოდა ერთეული შემთხვევები. ანუ როცა უკვე იცოდნენ, რომ COVID-19 არსებობს და იყო გაძლიერებული მეთვალყურეობა, მათ შორის საზღვრებზე ჩართული იყო მთელი რიგი სტრუქტურები, მათ შორის ამერიკის დაავადებათა კონტროლის ცენტრი და ევროპის დაავადებათა კონტროლის ცენტრი და სხვები, სულ იყო ერთეული შემთხვევები დაახლოებით 1 თვის მანძილზე და მერე დაიწყო სწრაფი მატება ამ შემთხვევების, ასე რომ ყოფილიყო ადრე მასიურად ეს ინფექცია გავრცელებული, სხვანაირი სცენარი იქნებოდა, სხვანაირი სურათი. რაც შეეხება საქართველოში კიდევ უფრო ნაკლებად მოსალოდნელია, რომ ეს ინფექცია იყო გავრცელებული და განსაკუთრებით ფართედ. მართალია, ამას სპეციალური კვლევები სჭირდება, თუ არის შენახული, თქვათ, ძველი მასალა ადრე შემოსული კლინიკებში პაციენტებისგან, რომ ამ პაციენტების მასალა შეისწავლო, მაგრამ მე როგორც სპეციალისტ და ამ საქმეში გარკვეულად ჩახედულ ადამიანს, ეს ძალიან ნაკლებ სარწმუნოდ მეჩვენება ელემენტარული მიზეზის გამო. აი მაგალითად, ჩვენ გამოვიკვლიეთ ყველა ჯანდაცვის მუშაკი ჩვენთან დაახლოებით 400-მდე ადამიანი და არც ერთ მათგანს არ აღმოაჩნდა არც აქტიური ინფექცია და არც გადატანილი. ეხლა ეს ჯანდაცვის მუშაკების ხო ჩვენი საზოგადოების ნაწილია და ეხლა ძნელი წარმოსადგენია, რომ საქართველოში გავრცელებული იყო ეს ინფექცია და ბევრ ადამიანს ჰქონდა და მაინც იმ ჩვენ 400 ადამიანს არ აღმოაჩნდა. ასე რომ ამ ინფექციის თქვათ გავრცელება რაღაცა დოზით საქართველოში რა თქმა უნდა არის იმის გარეთაც რა შემთხვევების დადასტურებულია, მაგრამ ჩემი ვარაუდით და ალბათ ბევრის ვარაუდით ეს არ არის მრავალრიცხოვანი. ბატონო თენგიზ, აი ბოლო დღეებში მაინც მეტნაკლებად პოზიტიური დინამიკა გვაქვს, განსაკუთრებით დღეს, როდესაც 6 ახალი ინფიცირებული ყავს და თითქმის 5-ჯერ მეტი არის გამოჯანმრთელებულთა რაოდენობა. ეს ნიშნავს თუ არა დაავადების გავრცელების მეტნაკლებად შენელებას, თუ ჯერ ისევ ნაადრევია ასეთი პროგნოზის გაკეთება? რა თქმა უნდა, ეს ნიშნავს იმას, რასაც ექსპერტები, ქართველი ექსპერტები წინასწარმეტყველებდნენ, რომ
რაღაც მომენტში მოხდებოდა ეპიდემიის შეკავება და დაახლოებით დაემთხვა იმ დროში იმ თარიღებს, რასაც ვარაუდობდნენ, თქვენ გახსოვთ ალბათ ყველას, რომ ასეთ თარიღად სახელდებოდა აპრილის ბოლო, მაისის დასაწყისი, შემდეგ ვარაუდობდნენ, რომ პლატო იქნებოდა დაახლოებით 2-3 კვირა და შემდეგ დაიწყებოდა დაღმასვლა ეპიდემიის. ჯერჯერობით ეს ყველაზე კარგი პროგნოზი ქართველი ექსპერტების მარხდება, მაგრამ მე ვიტყოდი ერთ რამეს. ეს ჯერ არის მხოლოდ ნაწილობრივი წარმატება. წარმატება უეჭველი იმ ფონზე, როდესაც საქართველოში ბოლო პერიოდში აღინიშნებოდა მატება, ხოლო სოფლიოში კატასტროფული მატება. ამ ფონზე ეს, რასაც მივახციეთ, რა თქმა უნდა, არის წარმატება, მაგრამ აქ არის ერთი ნიუანსი. ჯერჯერობით ჩვენ ამ ეპიდემიის სტაბილიზაციას და დავარქვათ ესე გავრცელების შემცირებასაც, როცა ბოლო დღეებში 10-ზე მეტი შემთხვევა არ ფიქსირდება, მივახციეთ მაინც შეზღუდვების პირობებში. საგანგებო წესების მოქმედების პირობებში. მართალია ყველაზე მკაცრი შეზღუდვები, მაგალითად, კერძო მანქანების გადაადგილება ან დიდ ქალაქებში შესვლა-გამოსვლა მოიხსნა, მაგრამ მაინც არის შეზღუდვები და სერიოზული, მაგალითად, იგივე კომენდანტის საათი, მაღაზიები, რესტორნები, ბარები, ტურისტული სეზონი და ასე შემდეგ. აი, ჩემი შეფასება როგორია, იცით, ის რასაც მივახციეთ ძალიან კარგია, ეს ეტაპი უნდა გაგვევლო, მაგრამ ჭეშმარიტ წარმატებაზე შეგვეძლება ვილაპარაკოთ მაშინ, როდესაც აი ამ დონეს, ანუ დღეში 10, მაქსიმუმ 20 შემთხვევის მატების დონეს შევინარჩუნებთ მაშინ, როდესაც უკვე აღარ იქნება შეზღუდვები. როდესაც შეზღუდვების გარეშე თუ ჩვენ შევძელით შევინარჩუნოთ ეს დონე, ეს უკვე იქნება დიდი წარმატება და ფაქტიურად ეპიდემიის დამარცხების ტოლფასი, რამე თუ 10 ახალი შემთხვევა არავითარ თქვათ პრობლემას არ წარმოადგენს საქართველოს ჯანდაცვის სისტემისთვის, რომელიც ძალიან კარგად არის მობილიზებული ამ დაავადებასთან სამკურნალოდ და დღეს თქვათ დაახლოებით 11 COVID ცენტრი სანახევროდაც არ არის დატვირთული, ასე რომ 10 ახალი შემთხვევა ისე გაუმკლავდება ჯანდაცვის სექტორი, რომ ეს არ დაარღვევს ქვეყნის და თითეული ჩვენგანის ცხოვრების რიტმს. ანუ ჩვენ რას უნდა მივახციოთ, რომ თუ საერთოდ წავა ეპიდემია დავა 0-ზე, როგორც ეს ხდება მაგალითად გრიპის შემთხვევაში, ხო ძალიან კარგი, თუ არა უნდა ვისწავლოთ ეპიდემიასთან თანაცხოვრება, ეგრეთ წოდებული კოჰაბიტაცია, როდესაც ჩვენ შეზღუდვების გარეშე, როცა არ იქნება ესეთი მკაცრი შეზღუდვები და დარჩება მინიმალური შეზღუდვები, მე მგონია რომ მინიმალური შეზღუდვები კარგახანს უნდა დავტოვოთ, ეს არის სოციალური დისტანცირება, ეს არის ხელების დაბანა და კიდევ ზოგიერთი 1-2 ესეთი შეზღუდვა, თქვათ პირბადის ტარება, რაც არ არის დაკავშირებული დისკომფორტთან, აი ეს უნდა დავტოვოთ და ამ ფონზე უნდა კონდეს შემთხვევების ისეთი მცირე რაოდენობა, რომელიც ჩვენი ცხოვრების რიტმს არ შეცვლის და არც ეკონომიკაზე არ მოახდენს გავლენას. და ბოლოს, ანუ თუ ეს ეპიცურათი შენარჩუნდება, შეიძლება რომ ხელისუფლებამ უკვე 22 მაისს იფიქროს საგანგებო მდგომარეობის გაუქმებაზე. თქვენ როგორ ფიქრობთ? თუ აი ასე გაგრძელდა როგორც ეხლა, მაშინ შეიძლება იფიქროს. მადლობა ბატონო თენგის ცერცვაძე, თბილისის ინფექციური კლინიკის გენერალური დირექტორი, COVID-19 კლინიკური ჯგუფის ხელმძღვანელი იყო მოამბის სტუმარი.